საქმე მაქვს მეთქი, საქმე. არ დამიწყო ეხა 35 წლის ახარ, ცოლი მოიყვანე, სამსახური დაიწყე და რაღაცეები. ეს საქმე არის გადაწყვეტილი. სამსახურსაც დაიწყებ და ცოლსაც მოვიყვან, გაიგე? რანაირათა ბიჭო. საღამოზე არა მოდიან ძუძუ ქოჩაე, თავისი ოჯახითა და თანა მოყავთ თამროე. თამრო უნდა მოვიყვანო ცოლად. ხო, თამროე. რა სიძახი ბიჭო, 50 წლის არის ისა, მე კიდე 35 წლისა ვარ, 15 წლით არის ჩემზე უფროსი ბიჭო. მერე რა შვილო, რა მოხდა გენაცოლ? სიყვარულმა განაასაკი იცის. აქ რა მამა შენზე 10 წელი დიდი ვარ, მაგრამ როგორც ქიშმიში და ნაზუქი ეგრევა არ. ჩემო ქიშმიშო! ბიჭო, რა არის? ვერ გავიგე, ვერ ამხედავ აქ, ა? ამძუდი თუ რა მოგივიდა? ეხა მომისმინეთ აქ ორივემა. ან შეიძლება რომ ეგ შეხვედრა გადავდოთ? გიჟი ეს კეთილძაღლი რა. გამორიცხულია.